რა თამაშს თამაშობს დონალდ ტრამპი, როგორი არის მიუნხენის კონფერენციის შედეგები, როგორ იცვლება უსაფრთხოების გამოწვევები მთლიანად ევროპის კონტინენტზე და რა პერსპექტივა აქვს რუსეთ-უკრაინის ომს აი ამ ყველაფერზე. დღეს ვისაუბრებთ ნათიას ესკურიასთან, რომელიც არის უსაფრთხოების საკითხების მკვლევარი, არის უსაფრთხოების კვლევების რეგიონული ინსტიტუტის დამფუძნებელი და მასთან ინტერვიუს ჩავწერთ ჩაგვერთვება ლონდონიდან. ნათია, მოგესალმებით. მოკლედ, ჩვენ როდესაც ინტერვიუზე შევთანხმდით, ამის მერე დაახლოებით 2 კვირა გავიდა. თავდაპირველად დავინტერესდი, როდესაც ვნახე Wall Street Journal-ის ვიდეო, სადაც იყო ოჩამჩირის სპორტთან დაკავშირებით საუბარი და ამაზე გადავწყვიტეთ ჩვენ გვესაუბრა. ამის შემდეგ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. თქვენ ბრძანდებოდით მიუნხენის კონფერენციაზე, ამჟამად ხართ ისევ ლონდონში. პირველი კითხვა, რაც მე მინდა დაგისვათ, ეხება ტრამპის პოლიტიკას. რამდენიმე დღე გავიდა იმისთვის, რომ ეს პირველი შოკი გადავლილიყო და მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, შესაძლოა უფრო მეტად გამოიკვეთა სურათი. არის ეს, ვთქვათ, გარკვეული ტაქტიკა, აი ამის თქმა მინდა, რომ ვთქვათ, მხარზე ხელი გადაუსვას პუტინს და ამით რაღაც უკეთესი პირობები შეიქმნას მოლაპარაკებებისთვის, თუ ეს არის რეალური გზა? კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ვხედავთ ფუნდამენტურ ცვლილებებს, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე რიტორიკის დონეზე მაინც, თუმცა ეს ყველაფერი ძალიან ნაცვლად გამოჩნდა უკვე მიუნხენის კონფერენციაზე, სადაც ჩვენ ვნახეთ თუ როგორი პირველ რიგში ტემპერატურა იყო ძალიან მაღალი და JD Vance-ის გამოსვლის შემდეგ ეს ტემპერატურა კიდევ უფრო გაიზარდა დაძაბულობა თვითონ დასავლეთის ლიდერებს შორის და ვხედავთ ჩვენ გლობალურ პოლიტიკაში გარკვეულ გადალაგებებს, რაც მოდის, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციიდან, ტრამპის ადმინისტრაციიდან და არასდროს ბოლო პერიოდში განსაკუთრებით არ ყოფილა ამხელა ცხვაობა იმ პრიორიტეტულ მიზნებს შორის, რაც აქვთ ევროპის ლიდერებს და რაც აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს და სამწუხაროდ დღეს უკვე ვხედავთ, რომ ეს ტრანსატლანტიკური ურთიერთობები ამ სიტყვის კლასიკური გაგებით, როგორც ჩვენ ვიცოდით, ალბათ ძალიან მალე შეიცვლება გამომდინარე იქიდან, რომ ტრამპის ადმინისტრაციას როგორც ჩანს, აქვს სერიოზული მისწრაფება იმისკენ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების როლი, როგორც უსაფრთხოების გარანტორი ევროკავშირში, ევროპის ქვეყნებში, ევროპის კონტინენტზე იყოს მაქსიმალურად შემცირებული და თავად უკვე ევროპა მითაოს ის, რომ თავდაცვის და უსაფრთხოების უზრუნველყოფა მოხდეს საკუთარი რესურსებით. ეს ეხება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უკრაინასაც და ჩვენ ძალიან მკაფიოდ ვნახეთ მიუნხენშიც და მიუნხენის შემდეგაც, რომ ტრამპის ადმინისტრაცია უკრაინის უსაფრთხოებას ხედავს მხოლოდ იმ ჭრილში, რომ ეს ყველაფერი ამ უსაფრთხოების გარანტიების შეთავაზება უნდა მოახდინოს უკვე ევროპამ, ევროპის ქვეყნებმა და არა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. რაც შეეხება უშუალოდ იმ განცხადებებს, რაც ჩვენ ბოლო დღების განმავლობაში ვიხილეთ ტრამპის მხრიდან, ჩემი პირადი აზრია, რომ ეს ძალიან შემაშფოთებელია, რასაკვირველია, რადგან ტრამპი აბსოლუტურად ეწინააღმდეგება იმ პოლიტიკას, რაც დასავლეთს ჰქონდა და ბევრი კრიტიკული აზრის გაჟღერება შეიძლება თუნდაც თქვათ ბაიდენის ადმინისტრაციის მიმართ, გამომდინარე იქიდან, რომ ეს დახმარება, რაც გაეწია უკრაინას, ხშირ შემთხვევაში იყო ძალიან არასაკმარისი, მხოლოდ იმისთვის საკმარისი, რომ უკრაინა გადარჩენილიყო და თავი გაეტანა და ხშირად ეს პროცესი ჭიანურდებოდა, რამაც ვერ მოახდინა უკრაინის მხრიდან ამ ომის აი ამ ეტაპზე რაღაც ისეთი პირობების შექმნა, რომ უკრაინა აი ამ მოლაპარაკებებში წარმოდგენილი ყოფილიყო უფრო ძლიერი პოზიციით, რასაც დღეს ვხედავთ და სამწუხაროდ ტრამპის რიტორიკა ქმნის იმის საფუძველს, რომ რუსეთს ქონდეს პოზიციები უფრო გამყარებული და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ სწორედ აი ამ რიტორიკის გამოძახილია ის, რომ რუსეთი პირიქით აქეთ აყენებს მოთხოვნებს, ამ მოთხოვნებში შედის სხვათა შორის საქართველოც, რომელიც უკვე გაჟღერდა ეს ნატოს ბუქარესტის სამიტის პირობის უკან წაღებასთან დაკავშირებით, თუმცა თვითონ
თვითონ აი მორალური ჭრილით თუ შევხედავთ ამ განცხადებას, ალბათ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემთვის ძალიან სამწუხაროა ის, რომ თქვათ, როდესაც ტრამპი პირადად ესაუბრება პუტინს, რომელიც 25 წელია მართავს რუსეთს და არის კლასიკური გაგებით დიქტატორი, ზელენსკის უწოდებს დიქტატორს და აქ არ არის საუბარი იმაზე, ვთქვათ, ზელენსკი მოგწონს, არ მოგწონს, მის შეცდომებს ვიაზრებთ, არ ვიაზრებთ. ფაქტი არის ერთი, რომ ეს ქვეყანა არის ომში და ის ფაქტი, რომ უკრაინაში არჩევნები არ ჩატარებულა, არ აძლევს არც ტრამპს და არც არავის იმის საფუძველს, რომ ზელენსკის უწოდოს ამის გამო დიქტატორი, ვინაიდან თუნდაც თქვათ ლოგისტიკურად, რომ შევხედოთ ამ თემას, უკრაინის მოსახლეობის დიდი ნაწილი, რამოდენიმე მილიონი ადამიანი გაფანტულია, ვთქვათ, თუნდაც ევროპის კონტინენტზე და წარმოუდგენელია ამ პირობებში უკრაინამ შეძლოს ჩაატაროს სამართლიანი არჩევნები, რომელიც ასახავს უკრაინის მოსახლეობის ნებას. და ალბათ აღსანიშნავია ისიც, რომ თავად ოპოზიციაც კი არ ითხოვს უკრაინაში არჩევნებს და ეს არის, ვთქვათ, ერთ-ერთი ამონარიდი იმ განცხადებიდან, იმ განცხადებაში იყო ძალიან ბევრი დეზინფორმაციული ნარატივი, ვთქვათ, იგივე პროცენტები გეთანხმებით, რა თქმა უნდა, იგივე მე მახსოვს მაგალითად, რომ ომის დაწყების პერიოდშივე იყო ეგ განცხადება, რომ არ ჩატარდებოდა არანაირი არჩევნები, ვიდრე არ იქნებოდა სამხედრო მოქმედებები დასრულებული და ავიც პეტრო პოროშენკოს უსმენდი მაგალითად რამდენიმე დღის წინ, რომელიც დაახლოებით იგივეს ამბობდა და კიდევ რადას არაერთი წევრის ინტერვიუები მოვისმინე ამასთან დაკავშირებით. იგივე თქვენ ახსენეთ დეზინფორმაცია, გასაგებია ეს, რომ აშკარაა და ეს არავისთვის არ არის რაღაცა, არ მგონია რომ ვინმეს აზრი ჩამოუყალიბდეს, თქვათ, ვინც ადევნებს რეალურად მოვლენებს თვალს, რომ ეს მართლაც ასე არასაც ტრამპი ამბობს იგივე 4%-თან დაკავშირებით, თუმცა აშკარაა, რომ აი ეს რიტორიკა განსაკუთრებით წამოვიდა მას შემდეგ, რაც ვერ შედგა შეთანხმება მინერალებთან და ლითონებთან დაკავშირებით, ხო? თუმცა აი ახლა სწორედ როცა ვადევნებთ თვალს, რომ კელოგის შეხვედრა იყო ზელენსკისთან და გავრცელდა ეს ინფორმაციაც, რომ შესაძლოა სახეცვლილი იყოს ეს შეთანხმება, გარკვეული პუნქტები შეიცვალოს და ინტერესები მეტად იყოს, თქვათ, უკრაინის გათვალისწინებული, აი ამან გარკვეული გარდატეხა შეიტანოს. თქვენ აი მაგ კომპონენტს რამდენად ღირებულად მიიჩნევთ საერთო სურათში, აი გულისხმობ მინერალებთან დაკავშირებულ შეთანხმებას. ითქვა, მე უსმენდი დღესაც ინტერვიუებს და ასევე ახალ ამბებს ამერიკულს, სადაც იყო, რომ ძალიან აღშფოთებული იყო ტრამპი, როდესაც მან უარი მიიღო აი ამ შეთანხმებაზე. ხომ არ არის ეს გარკვეულწილად აი ამ უკრაინასთან მიმართებაში, აი ამ წნეხის გამოხატვის დემონსტრირება? კი, არის ერთ-ერთი ვარიანტიც ის, რომ თქვა ტრამპის ესეთი რეაქცია, გამოწვეული ტრამპის შემდგომ ილონ მასკის და ასე შემდეგ ჯეი-დი ვანსის ასევე, გამოწვეულია იქიდან, რომ უკრაინის პოზიცია ამ შემთხვევაში არის საკმაოდ მყარი იმასთან დაკავშირებით, თუ რა სურს უკრაინას, რომ იხილოს აი ამ შეთანხმების ნაწილად და ზელენსკიმ მე თავად ვესწრებოდი ამ შეხვედრას მიუხედავად, ზელენსკიმ თქვა, რომ ის არ არის მზად, რომ ხელი მოაწეროს ყველაფერს. ყველაფერში რა იგულისხმებოდა, ნათია, შეგიძლია უფრო მეტი? იგულისხმება უშუალოდ მან გააკეთა სხვა შორის აი ზუსტად თქვენ კითხვას რო დაუბრუნდე აი ამ მინერალებთან დაკავშირებით, მან აღნიშნა, რომ ეს მოლაპარაკება მისთვისაც მისაღებია, თუმცა როდესაც მან ნახა პირობები, რაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა წარუდგინა და შესთავაზა უკრაინულ მხარეს, იქ არ იყო არანაირი საუბარი უსაფრთხოების გარანტიებზე. შესაბამისად, მისთვის მიუღებელია, რომ უსაფრთხოების გარანტიები არ იყოს წინასწარ განსაზღვრული და შეთანხმებული, რადგან მან აღნიშნა პირდაპირ, რომ მას არ სჯერა, რომ პუტინს მართლა სურს მშვიდობის დამყარება და ეს არ არის, ვთქვათ, რუსული სტრატეგია, რომ რაღაც გარკვეული დროით პაუზა აიღოს, მიაღწიოს ამ ურთიერთობების გადაწყვეტვას, თუნდაც, ვთქვათ, სანქციების შემსუბუქების მხრივ და შემდგომ უკვე დაუბრუნდეს აი ამ თავის ისტორიულ მისიას, როგორც ის ხედავს
ზოგადად უკრაინასთან მიმართებაში აი ამ ომს. აქედან გამომდინარე ზელენსკის ეს უსაფრთხოების გარანტიებზე კეთდებოდა ძალიან დიდი აქცენტი თვითონ უკრაინის დელეგაციის მხრიდან და როგორც ვიცი ესეც იყო ერთ-ერთი მთავარი საუბრის საგანი, როდესაც JD Vance-თან მოხდა შეხვედრა. ამბობდნენ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ეს მოლაპარაკება ჩავარდა უკრაინული მხარის გადაწყვეტილებით ამ შემთხვევაში, დადგა საშიშროება, რომ ეს შეხვედრა მიუნხენში საერთოდ არ შემდგარიყო. თუმცა ბოლოს როგორც ვნახეთ, ეს შეხვედრა შედგა, მაგრამ შემდგომი გაღიზიანების საგანი იყო ის, რომ უკრაინა აფიქსირებდა აბსოლუტურად ყველა ფორმატში, რომ ეს მოლაპარაკებები არ უნდა შემდგარიყო უკრაინის ჩართულობის გარეშე და სასურველი იყო, რომ ევროკავშირის ქვეყნებიც ყოფილიყვნენ წარმოდგენილნი ევროპის ქვეყნები ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბრიტანეთი ერთ-ერთი მთავარი მხარეა და ეს არ უნდა გამოვტოვოთ, ყოფილიყო წარმოდგენილი აი ამ მოლაპარაკების მაგიდასთან, თუმცა საუდის არაბეთში აი ამ მოულოდნელმა შეხვედრამ უკვე ეს დინამიკა შეცვალა და ძალიან მკაფიოდ ჩანდა, რომ ეს იყო ძალიან დიდი გაღიზიანების საგანი, მიუხედავად იმისა, რომ წინა დღეებში ზელენსკი მაქსიმალურად ცდილობდა, რომ რაიმე კრიტიკული კომენტარი არ გაეკეთებინა და მუდამ ხაზს უსვამდა იმას, რომ მას სჯერა, რომ დონალდ ტრამპი უკრაინის ინტერესებს დაიცავს ამ შემთხვევაში, როდესაც აი ამ მოლაპარაკებებში შევა რუსეთთან. თუმცა არ მგონია ახლაც თქვათ იგივე მოსაზრება ჰქონდეს სამწუხაროდ. ნათია, ვიდრე უკრაინის ინტერესებთან უფრო დეტალურად მივალთ და უსაფრთხოების გარანტიებთან მათ შორის რა იგულისხმება ამაში, მინდა დაუბრუნდე ამერიკის პოლიტიკას და თქვენ ახსენეთ, რომ ტრამპის განცხადებები და მისი ადმინისტრაციის ეწინააღმდეგება ყოველ შემთხვევაში რიტორიკის ნაწილში ეწინააღმდეგება თავად შტატების ინტერესებს, ხომ? და ამ მრავალ 10 წლეულების, ვთქვათ, პარტნიორობას ევროპის ქვეყნებთან. აქედან გამომდინარე, თუ ფიქრობთ, რომ რაღაცა ეს ყველაფერი კუნთების თამაშს გავს და დარეგულირებადია? ერთის მხრივ ცუდი არ არის ის, რომ ჩვენ ხედავთ ევროპის გამოგვიძებას და ეს საჭირო იყო დიდი ხნის წინ და ახლა ალბათ სამწუხაროა ძალიან, რომ მხოლოდ ეხლა იწყება ეს პროცესები, როდესაც ევროპა რაღაცნაირად ცდილობს, რომ თავისი ახალი იდენტობა იპოვოს აი ამ დაძაბულ პოლიტიკურ ვითარებაში, როდესაც ძალიან დიდია ზეწოლა უკვე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. კარგი იქნებოდა ეს აქამდე რომ მომხდარიყო. ეს თქვათ აი ერთადერთი თუ შეიძლება ითქვას პოზიტიური ელემენტი არის ამ ყველაფერში, თუმცა მე არ მგონია რომ ეს არის მხოლოდ თქვათ მუქარა იმისთვის რომ ტრამპმა აიძულოს ევროპის ქვეყნები რომ რაღაცნაირად მათ უფრო მეტი დახარჯონ თქვათ თუნდაც თავდაცვაზე და უსაფრთხოებაზე. ზოგადად მგონია რომ ტრამპი პირველ რიგში ჩემი გადმოსახედიდან არის ბიზნესმენი, მისთვის ეს ყველაფერი არის უფრო ტრანზაქციული გარიგება და შესაბამისად იგივე ვთქვათ ის მინერალების საკითხსაც ტრამპი უყურებს როგორც უკრაინის მხრიდან იმ ყველაფრის სანაცვლოდ, რაც უკრაინა მიიღო თუნდაც ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში, უნდა გადაიხადოს თქვათ და შესთავაზოს რაღაც ისეთი, რაც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის აი ყველა გაღებულ დახმარებას გახდის ასე ვთქვათ ღირებულს და ექნება თქვათ გამართლება იმ ყველაფერს, რომ ამერიკამ ამდენი მილიარდი დახარჯა იმისთვის, რომ უკრაინა გადარჩენილიყო ამ ომში. უფრო ნაკლები, ანუ იდეოლოგიურად არ უყურებს ტრამპი ამ ყველაფერს, ტრამპი უყურებს უფრო ბიზნესური ხედვით ამ უკრაინის საკითხს და ასევე ევროკავშირთან, ევროპის ქვეყნებთან მოლაპარაკებები, ევროპის ქვეყნებთან ურთიერთობის საკითხსაც. თუმცა ჯერ მგონია რომ დასკვნებისგან ცოტა ადრე არის დასკვნების გაკეთება ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რადგან ჯერჯერობით არაფერი არ არის ჩამოყალიბებული, იგივე ტრამპის ხედვაც არის ძალიან ქაოსური და ჩვენ ასე ვთქვათ სპიჩებიდან უფრო ვიგებთ, ვთქვათ, იგივე JD Vance-ის გამოსვლა იყო აბსოლუტურად მოულოდნელი ვიტყოდი, იმიტომ რომ მოლოდინი გქონდა რომ ეს გამოსვლა იქნებოდა ძალიან კრიტიკული, ყველა ამ გამოსვლას ელოდებოდა, თუმცა ალბათ
აი ესეთი ფორმით არავინ არ ელოდებოდა ამ გამოსვლას, როგორი ფორმითაც იყო წარმოდგენილი თვითონ JD Vance ამ კონფერენციაზე. აქედან გამომდინარე, ბევრი რამ ალბათ შეიცვლება, ჯერ კიდევ მგონია, რომ ევროპის ქვეყნებს აქვთ სურვილი და იმედი, რომ ეს ტრანსატლანტიკური ურთიერთობები კლასიკური გაგებით, როგორც აქამდე იყო, შეიცვლება, მაგრამ ეს არ იქნება ისეთი დრამატული ცვლილება, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვა თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატები იქნება აღქმული არა როგორც პარტნიორი, არამედ როგორც არ ვიცი მინიმუმ არასანდო პარტნიორი. ხო, არასანდო პარტნიორი კი და ამაზე ძალიან ბევრი ფრთხილი განცხადება გაკეთდა, იგივე ოლაფ შოლციც ბევრს საუბრობს იმის შესახებ, რომ საჭიროა და ეს ურთიერთობები უნდა იყოს და წარიმართოს იმ ფორმატში, რა ფორმატითაც აქამდე იყო წარმოდგენილი, ანუ ეს დასავლური ერთიანობა ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია იმ პირობებში, როდესაც არა მხოლოდ რუსეთია საფრთხე, არამედ კიდევ თქვათ ჩინეთი და ასე შემდეგ ეს საერთო საფრთხეები აქვთ და გამოწვევები როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს, ისე ევროპის ქვეყნებს, თუმცა ამ შემთხვევაში ვნახოთ როგორ რა ფორმებს მიიღებს თქვათ ეს რიტორიკა, რასაც ჩვენ ვხედავთ და რაც ცალსახად არის ძალიან შემაშფოთებელი, თუმცა ვერ ვიტყოდი, რომ ამჯერად შეგვიძლია გარკვეული დასკვნების გაკეთება იმ შესახებ თუ რომ აი თუნდაც არ მგონია სწორი რომ თქვათ რომ ამერიკის შეერთებული შტატები დღეიდან არის არასანდო პარტნიორი და ეს ურთიერთობები საბოლოოდ ინგრევა. კი ბატონო. ერთ-ერთი რაზეც მე ფიქრებოდა და სულ ვადევნებ ხოლმე თვალს, ხომ არ შეიცვალა ამ ხრივ რამე, ეს არის მიმდინარე დახმარება შტატების, რაც ძალაშია ბაიდენის ადმინისტრაციიდან. რამდენადაც ვიცით, ანუ ამას არავინ არ შეხებია და არ ყოველ შემთხვევაში შეეძლო ალბათ რომ მიიღო გადაწყვეტილება მის გაჩერებასთან დაკავშირებით, ხო? და გამოიცა ამის განკარგულება, არ ვიცი, თუმცა ანუ ეს არის თუ არა ერთ-ერთი პოზიტიური სიგნალი, რომ ამ რიტორიკის მიღმა საქმე კეთდება, თქვათ, აი სამხედრო დახმარების ნაწილში. თუმცა ამ სამხედრო დახმარებას სამწუხაროდ დღეს ბევრი რამის შეცვლა არ შეუძლია თვითონ ბრძოლის ველზე. და ამ ეტაპზე ალბათ ყველა მხარეს უკვე გააზრებული აქვს ის, რომ ტრამპი მის პოზიციას არ შეიცვლის გულისხმობა ამ სამშვიდობო შეთანხმებასთან დაკავშირებით, რადგან სამწუხაროდ მე ესე ვხედავ, რომ ტრამპისთვის ეს არის უფრო რაღაც პირადი საკითხი, იმიტომ რომ მას უნდა იყოს ისტორიაში შევიდეს როგორც ამერიკის პრეზიდენტი, რომელმაც გადაჭრა მიაღწია მშვიდობას. თუმცა აი აქ ნათია მოვისმინე არაერთი ასევე შეფასება, რომ ეს ან თუ ცუდი დილმეიკერი იქნება, ამით რა, ანუ ეს არ იქნება ამ შემთხვევაში ტრამპის გამარჯვება, თუ ეს იქნება რაღაც მყიფე ეგრეთ წოდებული მშვიდობა და მეორე დღეს პუტინი თქვათ თავის გეგმებს ისევ განაგრძობს, ხო? იგივე უკრაინასთან მიმართებაში და მთლიანად ევროპის უსაფრთხოებას შეექმნება საფრთხე. ანუ აი ამ ნაწილში რას იტყვით თქვენ? ანუ გასაგებია რომ შეიძლება ვინმე მხელი ჩამოართვას, მაგრამ რამდენად თქვათ ეს იქნება განგრძობადი მშვიდობის გარანტია. ეს იქნება ტრამპის გამარჯვება მაგ შემთხვევაში. სწორედ აქ მგონია რომ აქ დეტალები საინტერესოა, ვინაიდან ტრამპი აკეთებს მაქსიმალურ აქცენტს იმაზე, რომ აი ამ სამშვიდობო ხელშეკრულებას ხელი მოეწეროს რაც შეიძლება მალე. სისწრაფე მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ალბათ იაზრებს ის აი ამ მოლაპარაკებების კომპლექსურობას და ეს მოლაპარაკებები შესაძლებელია გაგრძელდეს წლები და შესაძლებელია საერთოდ ვერ შედგეს ვერანაირი შეთანხმება. თუმცა ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ თუ ტრამპი ჩათვლის, რომ რუსეთის მხრიდან იქმნება ბარიერები, შესაძლებელია რუსეთის მხარეს
რუსეთის მხარესთან მიმართებაშიც ჩვენ ვნახოთ ესეთი მძიმე განცხადებები, როგორიც თქვათ ვნახეთ უკრაინასთან მიმართებაში. ამ შემთხვევაში ტრამპი თვლის, რომ მთავარი ფაქტორი, რამაც შეიძლება ჟარგონი რო ვიხმარო, გაჭედოს ეს მოლაპარაკებები, არის უკრაინა. და შესაბამისად ხორციელდება ზეწოლა ამ მხრივ, რომ მაქსიმალურად მალე უკრაინა დაიყოლიოს იმისთვის, რომ თუნდაც მათთვის ნაკლებად მისაღები ხელშეკრულება შედგეს. მაგრამ სამომავლო პერსპექტივაში ის ფაქტი თვითონ, რომ ტრამპი მთლიანად ცდილობს, რომ უკრაინის უსაფრთხოების საკითხი გადააბაროს ევროპას, ესეც მიანიშნებს იმაზე, რომ მას უნდა რაღაცნაირად აი ამ პროცესი დაალაგოს და შემდგომ რაც შეიძლება დისტანცირება მოახდინოს. ან პასუხისმგებლობა თვითონ ჩაიხსნას, მეტი წილი გადავიდეს, თქვათ, ევროპის მიმართულებით. მოდი აი მანდ წავიდეთ მაშინ ახლა. გასაგებია 50-50-ზე ვთქვათ, ასე ტრამპი ან შეიცვლის პოლიტიკას და გააგრძელებს დახმარებას მხარდაჭერას, ან არა. აი ამ მეორე სცენარისთვის რამდენად არის მზად ევროპა? რომ თქვათ იტვირთოს ეს ფუნქცია ერთი და მაგ შემთხვევაში რამდენად არის რესურსი, რომ უკრაინასთან თანამშრომლობით გაგრძელდეს, თქვათ, წინააღმდეგობა იმისთვის, რომ უფრო კარგ პოზიციებში მოუწიოს საბოლოოდ უკრაინას მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომა. იმიტომ რომ ჩვენ კი ვლაპარაკობთ მოლაპარაკებებზე, მაგრამ არაფერი არ თქმულა უკრაინის პოზიციები რა უნდა იყოს ამ მოლაპარაკებებზე, ხო? ნუ გასაგებია მეორე მხრივ ითქვა, რომ არანაირი ნატო უკრაინაში და იქ წამოყენებულია მოთხოვნები, ცნობილია, რომ რაც არის დაკავებული ეს ოკუპირებული ტერიტორიები უნდა დარჩეს იქით და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს არაფერი, არც ერთი ფრაზა, რა არის უკრაინის პოზიცია ამ შემთხვევაში და რა უნდა იყოს, ხო? მათი პოზიცია ვიცით, რომ რაც უნდა იყოს და ისინი არ დათმობენ არაფერს, რასაც ზელენსკის განცხადებებიდან ვისმენთ, მაგრამ აი ამ შემთხვევაში თუ ევროპა იტვირთებს ამ ფუნქციას, რა რესურსი არსებობს თქვენი როგორც ამ სფეროს მკვლევარის, თქვათ, შეხედულებით? ხო, ეგ ძალიან კომპლექსური საკითხია, რადგან დღეს ჯერჯერობით აი ევროპაშიც არ არსებობს, თქვათ, რაღაც შეჯერებული პოზიცია იმის შესახებ, თუ რა უნდა იყოს ევროპის წილი აი ამ ყველაფერში. ეს პარიზში ჩანიშნული საგანგებო სამიტით შეხვედრაც მიუნხენის კონფერენციის შემდეგ იყო სწორედ აი ამ საკითხებისთვის განკუთვნილი, იმისთვის, რომ ლიდერები დამსხდარი იყვნენ და განეხილათ თუ რა რესურსები არსებობს, რა სტრატეგია უნდა შეიმუშაოს ზოგადად ევროპის ქვეყნებმა იმისთვის, რომ რაღაცნაირად მოხდეს, თქვათ, ეს ამერიკის წვლილის ჩანაცვლებას ვერ ვიტყოდი, რადგან ჩვენ ალბათ არ მგონია, რომ თქვათ ესე ერთიანად ვნახოთ, რომ ტრამპმა საერთოდ ნუ რაღაცა მოკლევადაში დაბალანსება მინიმუმ, ხო? ეს ხო მიმდინარე ომია და არ არის, თქვათ, რაღაც სამომავლო. თუმცა აქ აზრები იყოფა, როდესაც საუბარი არის უსაფრთხოების გარანტიებზე. რა უნდა იყოს უსაფრთხოების გარანტია უკრაინისთვის, თუ ნატოს საკითხი არის საბოლოოდ, თქვათ, ჩახსნილი, თუნდაც ამ ეტაპზე. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან თავდაცვის მინისტრის განცხადება, რომელიც ბრიუსელში გააჟღერა მიუნხენის კონფერენციამ და ერთი დღით ადრე, იმის შესახებ, რომ ნატოში გაწევრიანების თემა ფაქტიურად დღის წესრიგიდან მოხსნილი უნდა იყოს და უკრაინისთვის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი ამ ეტაპზე ვერ გადაწყდება. ეს არის საკმაოდ სუსტად შესვლა, ასე ვთქვათ, აი ამ მოლაპარაკებებში, იმიტომ რომ ეს საკითხი, რაც უნდა იყოს შემდგომ ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, მოლაპარაკების საგანი იმისთვის, რომ რუსეთსაც დაათმობინონ რაღაცეები და ამის სანაცვლოდ აქეთ ამ ხარემ შესთავაზოს რაღაც კონკრეტული წინადადება. ფაქტიურად ეს ყველაზე ორი სენსიტიური საკითხი რუსეთისთვის მოლაპარაკებებამდე ჩახსნეს დღის წესრიგიდან, რაც არ მგონია, რომ სწორი მიდგომაა ზოგადად აი ამ თემისადმი. ეს, რა თქმა უნდა, აჩენს ძალიან დიდ გამოწვევას ევროპისთვის, ვინაიდან ცალკეულ ევროპის კავშირის ქვეყნებს აქვთ საკმაოდ დიდი გამოწვევები თავდაცვის სფეროში. იმიტომ რომ ჯერ ერთი ისინი არ იყვნენ მზად იმისთვის, რომ თუნდაც ამხელა
განსაკუთრებით არ მინდა რომ განვაზოგადო, მაგრამ ბევრ ქვეყანას აქვს პრობლემები, სხვადასხვა ტიპის პრობლემები, რაც მათ რესურსებს მაქსიმალურად ამცირებს იმისთვის, რომ თუნდაც თავდაცვაზე გამოყონ უფრო მეტი თანხები. დღეს გააჟღერდა 5%, ვთქვათ 5% არა აბსოლუტურად. ეს საფრანგეთის მხრიდან იყო თუ არ ვცდები 5%-ის მოთხოვნა იყო 5%. კი, არა, მზაობაზე ვამბობდი თუ არ ვცდები. ბატონო, 5% აბსოლუტურად წარმოუდგენელი მიზანია ჩემი აზრით, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვნახავთ აუცილებლად ევროპის მხრიდან გამოღვიძებას ამ კუთხით და დღეს მგონია რომ ევროპა საბოლოოდ რუსულ საფრთხეს აღიქვამს როგორც ძალიან სერიოზულ გამოწვევას, უსაფრთხოების გამოწვევას, არა მხოლოდ უკრაინისთვის და ვთქვათ შავი ზღვის რეგიონისთვის, არამედ ევროპის უსაფრთხოების მთელი არსებული არქიტექტურისთვის. თუმცა ეს უსაფრთხოების გარანტიების საკითხი ჩემთვის დარჩა საკმაოდ და ისედაც მგონია რომ არის ჯერჯერობით ძალიან ბუნდოვანი, რადგან აბსოლუტურად თითქმის ყველა შეხვედრაზე დახურული შეხვედრა იქნებოდა თუ ღია შეხვედრა, ისმებოდა საკითხი აი ამ კონკრეტულ თემაზე. ვთქვათ, ბრიტანეთის პოზიცია მგონია რომ ძალიან სწორია და სწორ დროს სწორი მესიჯი გააჟღერეს გულისხმობ კირ სტარმერის განცხადებას, რომ მზად არის ბრიტანული ჯარები წარგზავნოს უკრაინაში იმისთვის, რომ დაიცვან აღასრულონ ეს შეთანხმება თუ რა თქმა უნდა შედგება ეს შეთანხმება, თუმცა ეს არ არის უსაფრთხოების ესეთი გარანტია, რაც თქვათ შემდგომ აგრესიას გახდის წარმოუდგენელს. ამ შემთხვევაში რაც მიზანი, რაც უნდა გქონდეს როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს, ისე ევროპის კავშირის ქვეყნებს, არის ის, რომ ევროპის ქვეყნებს არის ის, რომ პუტინისთვის შემდგომი ნებისმიერი აგრესია უკრაინასთან მიმართებაში იყოს იმდენად ასე ვთქვათ ხარჯიანი კოსტლი კი ბატონო, კი, რომ ეს ნაბიჯი არ გადადგას, რადგან თავიდანვე პუტინს ჰქონდა იმის აღქმა, რომ ომს მოიგებდა საკმაოდ მალე და გათვლა იყო იმაზე, რომ უკრაინელები ვერ გაუწევდნენ წინააღმდეგობას და მეორე ფაქტორი იყო ის, რომ დასავლეთი არ გაუწევდა უკრაინას იმ დახმარებასაც კი, რა დახმარებაც გაუწიეს. და ამ შემთხვევაში დღეს აი ესეთი ჩამოყალიბებული სტრატეგია ჯერჯერობით არ არის, კეთდება დიდი აქცენტი იმაზე, რომ უკრაინას უნდა დაეხმარონ საკუთარი თავდაცვის ინდუსტრიის განვითარებაში. ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ასეც მოხდება, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის ის ერთადერთი პირობა, რაც გახდის უკრაინას რაც გახდის რუსულ აგრესიას შეუძლებელს. კარგი, მან ერთი კითხვა მქონდა კიდევ თანხასთან დაკავშირებით, რომელზეც არის საუბარი 300 მილიარდი გაყინული აქტივები რუსეთის და კიდევ გაიჟღერა 700 მილიარდის თემამ, რომელიც შეიძლება რომ ახლო მომავალში დამტკიცდეს. თქვათ, თქვენ თუ გაქვთ რამე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, რომ რეალურად განიხილება თუ არა მსგავსი, თქვათ, გეგმა იმისთვის, რომ აი სწრაფად მოხდეს ახლა უკრაინის დახმარება, თუნდაც ამერიკიდან იარაღის შეძენა, რასაც თავაზობს ტრამპი მეორე ამ პოლიტიკას. ჯერჯერობით მე არ ვარ ინფორმირებული, რამდენად თქვათ რეალურია, თუმცა განიხილება სხვადასხვა ვარიანტები, ეს ნამდვილად ასეა, მაგრამ ჯერჯერობით ვერ გეტყვით რამდენად თქვათ კარგი, ნათია, ვიცი რომ დროში შეზღუდული ხარ და უკვე თანდათან წავალ ბოლოსკენ, მინდა ვისაუბროთ ამ ნაწილში უკვე რუსეთზე და აი ამ მოცემულობაში რაშიც ვართ, თუ ეს ყველაფერი აი ამ რიტორიკის ლოგიკას თუ გავყვებით, ასე გაგრძელდა და არანაირი ნატო უკრაინაში, თქვათ, ოკუპირებული ტერიტორიები უნდა იყოს ხელშეუხებელი, რაც უკვე დაიკავა რუსეთმა და აი ამ მდგომარეობაში თუ დაჯდა უკრაინა მოლაპარაკების მაგიდასთან, რა უპირატესობებს იღებს რუსეთი და რა სურათი იქნება ჩვენს რეგიონში მათ შორის, რა საფრთხეების წინაპირობა ხდება უკვე ეგ სურათი თუ ესე საბოლოოდ ასე დარჩა როგორც არის.
რუსეთი ამ შემთხვევაში იღებს ძალიან დიდ უპირატესობებს. ცხადია, რომ რუსეთის თავდაპირველი მიზანი იყო ბევრად განსხვავებული, ვიდრე ვთქვათ, ეს 20 დაახლოებით უკრაინის 20%-ის ოკუპირება. თუმცა მიუხედავად ამისა, ამ პირობებში რუსეთი ამ ყველაფერს შიდა აუდიტორიისთვის გაუცილებლად გაყიდის როგორც დიდ გამარჯვებას და ჩემი აზრით მხოლოდ დროის საკითხი იქნება, როცა რუსეთი დაარღვევს იმ შეთანხმების პირობებს, რა შეთანხმების პირობებიც საბოლოოდ რასაც მოეწერება ხელი საბოლოოდ მხარეებს შორის. ჩემი აზრით, ეს რამოდენიმე წლის განმავლობაში ალბათ რუსეთი შეეცდება, რომ მაქსიმალურად აღიდგინოს ეს რესურსები, რადგან რუსეთის დანაკარგები საკმაოდ დიდია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია, არაზუსტი ინფორმაციითაც შეგვიძლია ვთქვათ განსაზღვროთ, რომ რუსეთმა ძალიან ბევრი რესურსი, როგორც ადამიანური, ისე მატერიალური დაკარგა ამ ომში. ამას დაჭირდება რამოდენიმე წელი, რომ რუსეთმა აღიდგინოს ეს ძალები და ჩემი აზრით აუცილებლად დაუბრუნდება პუტინი იმ თავდაპირველ მისიას, რა მისიაც ჰქონდა უკრაინასთან მიმართებაში და ამისთვის ექნება წინაპირობა და სამწუხაროდ ამ შემთხვევაში დასავლეთი აჩვენებს იმას, რომ საბოლოო ჯამში მაინც ვერ შეინარჩუნეს ის ერთიანობა, რა ერთიანობაც თავისი ხარვეზების მიუხედავად მაინც ჩვენ ვნახეთ აი ამ ომის პირობებში. რაც შეეხება უშუალოდ რეგიონს, აქ განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ბალტიის ქვეყნები საკმაოდ ღელავენ აი ამ მოცემულობაზე, შესაძლო მოცემულობაზე, თუმცა პირველ რიგში ის ქვეყნები, რომლებსაც საერთოდ არ გაგვაჩნია არანაირი უსაფრთხოების გარანტიები ამ შემთხვევაში გულისხმობ მეხუთე მუხლს, არიან განსაკუთრებით მოწყვლადი ეს მოცემულობას ცვლის როგორც მოლდოვასთვის, ისე საქართველოსთვის, სომხეთისთვის და ეს არამხოლოდ ვთქვათ უშუალოდ შავი ზღვის რეგიონს, არამედ ფართო შავი ზღვის რეგიონს ეხება და ცვლის მოწყვლადობის ხარისხს, რა თქმა უნდა, რომელიც ისედაც უკვე მაღალია და შესაბამისად საქართველოზე ამ ყველაფერს ექნება პირდაპირი და ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა ჩემი აზრით. აი ამ საფრთხეებს მე იმედი მაქვს, რომ იაზრებენ საკმარისად დასავლეთში და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამ ყველაფერს რამდენად ადეკვატური აღქმა არსებობს ამასთან მიმართებაში? იაზრებენ ამ საფრთხეებს, თუმცა სამწუხაროა მაგალითად ჩემთვის, რომ არ არსებობს კონკრეტული მიდგომა თუნდაც შავი ზღვის უსაფრთხოებასთან მიმართებაში, არ არსებობს სტრატეგია, რაც უკვე დაგვიანებულია, ვინაიდან რუსეთს ეს სტრატეგია ყოველთვის ჰქონდა, ამ სტრატეგიას მიყვება რუსეთი საკმაოდ თანმიმდევრულად, თუმცა ამ მხრივ, ვთქვათ, ნატოსგან, ამერიკის შეერთებული შტატებისგან, სადაც იყო პროგრესი ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში სტრატეგიასთან მიმართებაში, სამწუხაროდ ვერ ვნახეთ რაღაც უფრო ქმედითი ნაბიჯები იმისთვის, რომ შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხი დადგეს როგორც ერთ-ერთი პრიორიტეტი. ამ შემთხვევაში მგონია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ შავი ზღვის უსაფრთხოება არ უნდა განცალკევოთ ევროპის უსაფრთხოებისგან, რადგან ეს განსაკუთრებით უკრაინის ფაქტორის გათვალისწინებით ეს არის ორი ერთმანეთზე მიბმული საკითხი და აუცილებლად ექნება გავლენა იმ ყველაფერს, იმ ყველა ქმედებას, მილიტარიზაციას, რასაც ჩვენ დიდი ხანია ვხედავთ შავი ზღვის რეგიონში რუსეთის მხრიდან, აუცილებლად ექნება პირდაპირი გავლენა ევროპის უსაფრთხოებაზე. აქედან გამომდინარე, ამ მხრივ დასავლეთის კრიტიკა მგონია, რომ საკმაოდ სამართლიანია, გამომდინარე იქიდან, რომ მათ ეს ხედვა ჯერჯერობით კვლავ არ აქვთ მკაფიოდ ჩამოყალიბებული. კარგი, მოდი ბოლო საკითხზე გადავალდე და დაგემშვიდობებით შემდეგ, იმიტომ რომ ვეღარ ვასწრებთ. ოჩამჩირი სპორტი, საიდანაც მინდოდა რომ დამეწყო თქვენთან საუბარი, ვთქვათ, რა ტიპის ინტერესი არის რუსეთის მხრიდან აქ საუბარი, რატომ დადგა დღის წესრიგში, ახლა თუნდაც აი ამ ფონზე, რაზეც ჩვენ საუბრობდით შავი ზღვის უსაფრთხოების ნაწილში, რამდენად ვთქვათ, სახიფათოა ეგ თემა. მოდი აქედან დავიწყოთ ზოგადად და შემდეგ სხვა კითხვებს დაგისვამთ ამ თემაზე.
კი ბატონო, ჩამჩირის სპორტის საკითხი რამოდენიმეჯერ წამოიწია ამ საკითხმა, მას 2008 წლის ომის შემდეგ, სხვათა შორის 2014 წლამდეც იყო ამაზე საუბარი, შემდგომ მოხდა ყირიმის ანექსია და უკვე რაღაცნაირად ეს საკითხი მიწყნარდა, თუმცა 2023 წლის სექტემბრის ბოლოს, ოქტომბერში, როდესაც ჩვენ ვნახეთ, რომ უკრაინა იყო საკმაოდ წარმატებული შავ ზღვაში, უშუალოდ დრონების გამოყენებით რუსეთის რუსულ ფლოტზე მიტანილი შეტევებიდან გამომდინარე, წარმატებული შეტევებიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ვნახეთ, რომ სევასტოპოლიდან რუსეთმა დაიწყო უკვე აქტიურად თავისი გემების დისლოკაცია ნოვოროსისკის პორტში და ნოვოროსისკშიც მაშინ ჩვენ ვნახეთ, რომ უკრაინელებმა განახორციელეს რამოდენიმე წარმატებული შეტევა, რამაც ცხადყო, რომ ეს იყო თან საკმაოდ დიდი დარტყმა უშუალოდ რუსეთის რეპუტაციაზე, რადგან მათ ჰქონდათ, ასე ვთქვათ, ეს იმიჯი შექმნილი, რომ მათი ეს ფლოტი არის დაუმარცხებელი და უკრაინა მაჩვენა, რომ აი დასავლური დრონების უშუალოდ აქ Storm Shadow იყო გამოყენებული ბრიტანული, შეძლო წარმატების მიღწევას აი ომის ამ განზომილებაში. შემდგომ უკვე ჩვენ ვნახეთ, რომ აფხაზეთის დე-ფაქტო ლიდერშიპმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ, ეწერა ხელშეკრულების ხელი და იწყებოდა მუშაობა ამ ოჩამჩირის პორტის გაფართოებაზე. პორტი ამ ფორმით რუსეთის, ვთქვათ, გეგმებთან მიმართებაში უკვე უკრაინასთან დაკავშირებით არ გამოდგებოდა, შესაბამისად საჭირო იყო ამ პორტის გაფართოება, ინფრასტრუქტურის განვითარება და ძალიან ბევრი სამუშაოები ჭირდება მოკლედ ამ პორტს იმისთვის, რომ რუსეთმა ეს შემდგომ გამოიყენოს უშუალოდ უკრაინასთან მიმართებაში. მე მგონია, რომ ეს საკითხი რუსეთში იყო დასმული უშუალოდ საჭიროებებიდან გამომდინარე, იმისთვის, რომ რუსეთს ჰქონდეს ალტერნატივები, ვთქვათ, უკრაინასთან მიმართებაში, თუმცა ჯერჯერობით ჯერ კიდევ აი ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს ჩემთვის აი რუსულ ამ გეგმასთან დაკავშირებით, რადგან არ მგონია, რომ ეს არის, ვთქვათ, რუსეთისთვის რაღაცა გრძელვადიანი პრობლემის გადაჭრის გზა. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს სამშვიდობო მოლაპარაკებები და ეს ყველაფერი შესაძლებელია აი მოცემულობას სამომავლოდ ცვლიდეს, რაც რა თქმა უნდა ჩვენ არ ვიცით, როგორ დამთავრდება ეს ყველაფერი, თუმცა, ვთქვათ, თუ ამ ყველაფერს რუსეთის ხანგრძლივ გეგმებს დაუკავშირებთ, შესაძლებელია, რომ პირველი ეს იყოს, ვთქვათ, იმისთვის რუსეთმა ეს ყველაფერი წამოიწყოს იმისთვის, რომ ჰქონდეს, როგორც ვთქვი, ალტერნატივები შავ ზღვაში და მეორე, რა თქმა უნდა, ეს არის, რაც მგონია, რომ ცოტა უფრო ნაკლებად პრიორიტეტული საკითხია, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი პოტენციური ზეწოლის საგანი უკვე ოფიციალურ თბილისთან მიმართებაში, რაც ამ ეტაპზე რუსეთს არ ჭირდება, თუმცა სამომავლოდ ეს იქნება კიდევ ერთი ბერკეტი რუსეთის ხელში. აი ამ ნაწილში უფრო კონკრეტულად რომ გითხრა, რას გულისხმობ, თუ არ ვცდები, თქვენ საუბრობდით ანაკლიის პორტის მიმართაც რა გავლენა შეიძლება იქონიოს, თუ თქვათ, ოჩამჩირეში ინფრასტრუქტურა განვითარდა და იქ სამხედრო ფლოტი რაღაც ფორმით განათავსეს, რა გავლენა შეიძლება იქონიოს ხო. მესმის დღეს ახლა სხვა მოცემულობაში ვართ, საქართველოშიც სხვა ამბავი ხდება, მაგრამ სამომავლოდ რაც გულისხმობთ თბილისზე მზეწოლაში, ანუ ეკონომიკური თვალსაზრისით თუ სამხედრო თვალსაზრისით თუ ორივე ერთად? ორივე ერთად რასაკვირველია ანაკლიის პორტთან მიმართებაში, ის ფაქტი, რომ ანაკლიის პორტიდან სულ რამოდენიმე კილომეტრშია ეს პორტი, ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის თვითონ ეკონომიკური კუთხით ამ პორტის ფუნქციონირებას, იმისთვის, რომ ამ პორტმა შეასრულოს თავისი დანიშნულება და ეს
ამ პორტმა ფაქტიურად გახადოს საქართველოს აქციოს როგორც ეკონომიკური არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ჰაბი რეგიონში და ეს რა თქმა უნდა გაზრდის მოწყვლადობის ხარისხს და საქართველოს გახდის უფრო არა ასე ვთქვათ დაცულს, არა უსაფრთხოს ქვეყანას იმისთვის რომ შემდგომ თქვათ თუნდაც დასავლურმა დასავლელმა ან ვთქვათ ნებისმიერმა ინვესტორი დაინტერესდეს თვითონ აი ამ პორტის შესაძლებლობების ათვისებით. შესაბამისად, როგორც ეკონომიკური კუთხით და თქვათ ეს შუა დერეფნის პოტენციალის ათვისების კუთხით ქმნის ძალიან დიდ საფრთხეებს. რა თქმა უნდა, სამხედრო კუთხით ეს საფრთხეები არის უზარმაზარი, განსაკუთრებით იმ კონტექსტში თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს პორტი გამოყენებული იქნება იმისთვის, რომ რუსეთმა მოახდინოს უკრაინაზე შეტევა, რაც მგონია, რომ საკმაოდ რეალური სცენარია იმ შემთხვევაში, თუ ომი გაგრძელდება, ან ჩვენ ვიხილავთ გარკვეულ, ასე ვთქვათ, პაუზას, მაგრამ შემდგომ რუსეთი ისევ მიუბრუნდება ამ თავის თავდაპირველ გეგმას უკრაინასთან მიმართებაში. კარგი, ნათია, ბოლო ერთი კითხვა თუ ვასწრებთ, მინდა დაგისვა აი ამ რისკებიდან გამომდინარე, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, თუნდაც პირდაპირ საფრთხეებზე რაც ექნება რუსეთის მხრიდან თუ ეს ყველაფერი პესიმისტური სცენარით წავიდა, რაზეც ჩვენ ვისაუბრობთ, თქვენი აზრით დღეს რას უნდა აკეთებდეს თბილისი ამ ყველაფრის თავის ასარიდებლად, ვთქვათ, ჩვენი უსაფრთხოების დასაცავად და არ ვიცი, თბილისში მაგალითად ბევრი ლაპარაკობს იმაზე, რომ აი რუსეთთან უნდა დავიწყოთ პირდაპირ მოლაპარაკებები, ასეთებიც გვესმის. მეორე მხარეს ხედავთ, რომ არ ჩანვართ არსად, მათ შორის მიუნხენის კონფერენციაზე ზურაბიშვილი იყო, კახარია იყო, როგორც ვნახეთ და თქვათ არ იყო არავინ იმ პოლიტიკური ძალიდან, რომელიც დღეს მართავს ამ ქვეყანას რეალურად. რას ვაკეთებთ ჩვენ და რას უნდა ვაკეთებდეთ? პირველ რიგში მგონია, რომ იზოლაცია ამ შემთხვევაში არის ქვეყნისთვის ძალიან დამგებიანი, ვინაიდან ეხლა არის ის პერიოდი, როდესაც ძალიან ბევრი რამ ყალიბდება. თუნდაც თქვათ სტრატეგიული კუთხით, როგორც ვთქვით, ევროპაში დღეს ძალიან ბევრი გადალაგება მიმდინარეობს, ყალიბდება მიდგომები, თუნდაც აი ამ რეგიონთან მიმართებაში, უკრაინასთან მიმართებაში. საქართველოს თუ სადმე განიხილება, ისევ განიხილება რუსულ საფრთხესთან მიმართებაში და შესაბამისად ძალიან ცუდია, როდესაც თქვათ ჩვენი ინტერესები წამოწეულია ისევ რომელიმე ჩვენი მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლისგან და არა თვითონ ქართული მხარისგან. ეს იგრძნობოდა მიუნხენში, ზოგადად მიუნხენში ძალიან მცირე იყო საქართველოს ფოკუსი, რაც ცალსახად არის ძალიან ცუდი. და ეს იგრძნობა სხვადასხვა ფორმატებში, თუნდაც თქვათ ნატოს სამიტზე მაგალითად, სადაც საქართველოს საკითხი საერთოდ ძალიან გარიყული იყო დღის წესრიგიდან. აქედან გამომდინარე ჩემი აზრით საჭიროა რომ აი როდესაც საუბარია უსაფრთხოების გარანტიებზე, როდესაც საუბარია მე მესმის რომ შეიძლება აქ უკრაინას უჭირს საკუთარი ინტერესების გატარება, როდესაც უსაფრთხოების რეალურ გარანტიებზეა საქმე. მაგრამ საჭიროა რომ აუცილებლად ის გამოწვევები, რაც საქართველოს აქვს და ეს გამოწვევები არის უზარმაზარი რუსეთის საფრთხესთან მიმართებაში, საჭიროა რომ აი ამ დისკუსიებში იყოს საქართველოს ჩართული, ჩვენი ინტერესები იყოს გათვალისწინებული და ვეცადოთ რომ რაც შეიძლება მეტი გარანტია თუ არ იქნება ყოველ შემთხვევაში მეტი რამ წამოვიღოთ აი იმ პარტნიორობიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გვაკავშირებდა წლების განმავლობაში, როგორც სტრატეგიული პარტნიორობა იქნება ეს ამერიკის შეერთებულ შტატებთან თუ ევროკავშირთან, აგერ ბოლო წლების განმავლობაში მოგვეცა
ისტორიული შანსი და შესაძლებლობა, რომ უფრო ასე ვთქვათ, მალე მიგვეღწია იმ გეგმებისთვის და მიზნებისთვის, რაც საქართველოს მუდამ ჰქონდა. შავი ზღვის რეგიონის კონტექსტში ასევე აუცილებელია, რომ საქართველოს როლი იყოს უფრო მკაფიო, ეკონომიკურ მიმართულებასაც გულისხმობ, რადგან დღეს როგორც იცით და ეს გაგრძელდება აუცილებლად, იქნება ვთქვათ რუსეთთან ურთიერთობების გარკვეული გადატვირთვა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან თუ არა, აუცილებლად ის ალტერნატიული დერეფნების საკითხი ეკონომიკური თანამშრომლობა აი ამ რეგიონში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად მნიშვნელოვანია ასევე პარტნიორებთან აი ამ საკითხებზე მუშაობა, ვინაიდან საქართველოს აქვს ეს გეოსტრატეგიული ლოკაცია, რესურსი იმისთვის, რომ იყოს უფრო მიმზიდველი და უფრო საჭირო აი ამ პირობებში, როდესაც ყველაერიდება, რომ რუსეთზე იყოს დამოკიდებული ამ მიმართულებით. და რა თქმა უნდა, ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით ეს ისტორიული შანსი, რაც გვაქვს და რასაც სამწუხაროდ ვერ ვიყენებთ, ამ მიმართულებით მგონია, რომ უკრაინას აქვს რეალური შანსები, რომ ამ კუთხით ეს საკითხი, ასე ვთქვათ, უფრო სწრაფად დაიძრას, განსაკუთრებით თუ ეს სამშვიდობო ხელშეკრულება იქნება ხელმოწერილი, არ ვიცი როდის, მაგრამ რაღაც კონკრეტულ დროის მონაკვეთში. მიუნხენში იყო საკმაოდ პოზიტიური გზავნილები ამ მიმართულებით, აქ მუშაობა გრძელდება და ჩემთვის ძალიან სამწუხარო იყო, რომ თუნდაც ვთქვათ მოლდოვას საკითხი ბევრად უფრო წინ იდგა, ვიდრე საქართველოს საკითხი და ეს არის სამწუხარო რეალობა, რის შეცვლაც ალბათ ჯერ კიდევ შესაძლებელია, თუმცა ეს არ შეიცვლება თუ არ იქნება მზაობა და პოლიტიკური მზაობა პირველ რიგში, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს და რა თქმა უნდა ის რომ აი ეს კრიზისი რა კრიზისშიც დღეს საქართველოს არის და ეს არის ხანგრძლივი და საკმაოდ ესეთი ღრმა კრიზისი, ამ კრიზისიდან გამოვიდეს ქვეყანა და დაუბრუნდეს იმ გზას, რა გზაც ჩვენ უკვე დიდი ხნის წინ ავირჩიეთ. კარგით. უღრმესი მადლობა თქვენი დროისთვის. გადავაჭარბეთ, მე მგონი 9 საათი, მაგრამ საინტერესო ინტერვიუ იყო. დიდი მადლობა მოკლედ და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ასევე, ნახვამდის. ნახვამდის.